Sahelita mami saita, dazi saita, dați mindi sa suli saita. Dres, ceni sami, didi moțamis, didi huli moțamis, ksenebis dreada, metna glebat pola mat istoria vicit tu, ugur mohta ajan reba kahetši, dar ugur sa bolo jamši rogur šeci, ra es sami marhlas antrebuli kelaptari, hti sahadris cinaše. Siguarul Cristesa, da, siguarul Samșoblus. Da, rodesat aia set ambos romelic bohta, da, romelicat samagalitut guazilevs eclesia, rametui sami adamirec binana ceratsha, samagalitut tu rar sicotshle, rar tsoro bisazrisi, da, rogur vitshorot, kidev ertkhel fikrdebit chven sicotshleze. Ჩვენ ადამიანურ არსებობაზე თუ რა არის ჩვენი სიცოცხლე რითვის ვარსებობთ რა უნდა ვაკეთოთ რა უნდა გვიხაროდეს და რა უნდა გვტკიოდეს რას უნდა ვაქცევდეთ ყურადღებას და რას არ უნდა ვაქცევდეთ ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ჩვენ ხო ვიცით საკუთარი თავიდან გამომდინარე როგორ არის ჩვენში ყველაფერი აღრეული და როგორი არასწორი მიმართულებით მივდივარ ჩვენ ცხოვრებაში და ცოდვა სწორედ ესე განიმარტება, როგორც ხილად გვითქვავს, ამარტია ეს არის ცოდვა, ხოლო ამარტია ნიშნავს აცდენას. რა აზრი აქვს ჩვენს არსებობას? ჩვენ ქრისტიანებმა წესით ამაზე პასუხი რა თქმა უნდა უნდა ვიცოდეთ. ჩვენს არსებობას ერთი აზრი აქვს. ეს აზრი არის იესო ქრისტე. მე ვგულისხმობ არსებობას არა ბიოლოგიურს, არა თქვათ ისეთ არსებობას, რომელსაც სიცოცხლეს ვერ დაარქმევ, არამედ მე ვარ არსებობაში გულისხმობ ჭეშმარიტ სიცოცხლეს და ოღონდ სიცოცხლეს ადამიანურს. Და ადამიანური სიცოცხლე იესო ქრისტეს გარეშე არაფერს წარმოადგენს. ადამიანი არის არსება, რომელსაც ვერაფერი ვერ აკმაყოფილებს. ჩვენ ვიცით, რომ ადამიანს ამ ქვეყანაზე ვერაფერი აკმაყოფილებს. Ვერც ფული, ვერც ფუფუნება, ვერც თითქმის სიცოცხლე. Ვერც გარყვნილი სიამოვნებანი, ვერც ძალაუფლება. Არ არსებობს ადამიანი, რომელიც დაკმაყოფილდეს თუ ადამიანის ცხოვრობს ჰედონისტური პრინციპებით, ანუ ხორციელი პრინციპებით. Როცა ვერ ახერხებს ამ ყველაფრის დაკმაყოფილებას, ადამიანი ქმნის თავის პარალელურ სამყაროს და ოცნებაში ცხოვრობს, ხო? Ოცნება ეს არის ნარკოტიკი. ნარკოტიკი ოღონ ფსიქოლოგიური. Მართლა არსებობს სხვადასხვა ნარკოტიკები, მათ შორის უშუალოდ ნარკოტიკი არსებობს, გართობა, აზარტი და ასე შემდეგ. Რატო აკეთებს ადამიანი ამ? Ან მისწრაფებები ისე და ისეთ საქმიანობის კეთება და ისეთ საქმიანობაში ჩაძირვა და გადაკარგვა, შეიძლება ასე თქვას, თავდავიწყებამდე გადაკარგვა. Რომელიც თავისთავად ცოდვა არ არის, ცოდვა არ არის მეცნიერება, ცოდვა არ არის სპორტი, ცოდვა არ არის ხელოვნება, ცოდვა არ არის პოლიტიკაში, პოლიტიკური მოღვაწეობა, მაგრამ ფილოსოფია და ასე შემდეგ. Მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ადამიანები ხშირად ისე გადავარდებიან ამ ყველაფერში, რომ კაცმა რო თქვას არსობრივად მათსა და თქვათ იმ ადამიანს შორის, რომელსაც თქვათ თავდავიწყებამდე უნდა სიამოვნება, რომ საკუთარ თავთან მარტოა და ჩეს არსობრივი განსხვავება არ არის. ერთადერთი ის არის, რომ ესეთ ადამიანებს რაღაც ესეთ დესტრუქციული ნაყოფი არ გამოაქვს საზოგადოებრივი ცხოვრებისათვის. სხვა მხრივ, ერთის და მეორენიც და მეოცნებანიც საკუთარ თავს ივიწყებენ იმ რეალობას, რომელშიც ცხოვრობენ. Და მიზეზი კიდევ ვიმეორებ, არის ის, რომ ადამიანს არასოდეს არ აკმაყოფილებს ის, რაც აქვს. Სულ ერთი ამას, ცოტა აქვს თუ ბევრია, გასაგებია, რომ სიღარიბე ძალიან მტანჯველია, მაგრამ მეორეს, რომ სულ ერთია, რამდენიც არ უნდა ქონდეს ადამიანს, მაინც არ აკმაყოფილებს, მაინც მეტი უნდა. მიზეზი ამისი არის ადამიანური ბუნების ერთის ხვი ადამიანი სასრული არსება. იგი გარკვეულ დროს თითოეული ადამიანი გარკვეულ დროს იქნება, მაგრამ რადგან ადამიანი უსასრულო არსებობისათვის არის შექმნილი და რადგან პლუს ადამიანი არის ხატი და მსგავსება ღვთისა, აქედან გამომდინარე მას აქვს უსასრულო შემოქმედებითობის პოტენციალი შიგნით. ამიტომ ადამიანს ბუნებრივია, რომ ვერაფერი დააკმაყოფილებს, როგორც ხშირად გვითქავს ფსალმუნის სიტყვებში, წერია უფსკულად მოიხსენება ადამიანი, რომელიც სხვა უფსკულს, ანუ ღმერთს ხატის, ანუ მოუწოდებს, ადამიანს ვერაფერი ვერ აღავსებს. ამიტომ ნებისმიერი რელიგია, რომელიც ადამიანისაგან ტრანსცენდენტულად შორს არის, რომელი რელიგიის მიხედვითაც ღმერთი
ადამიანის საკატრასცენდენტულად ჩვენს არის. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ არანარი კავშირი, არანარი შესაძლებლობა ამ კავშირის არ არსებობს ღმერთსა და ადამიანს შორის. ვერცერთი ესეთი რელიგია ადამიანის არსებას, სულს და მოთხოვნებას ვერასოდეს ვერ დააკმაყოფილებდა. იმიტომ რომ გასაგებია რომ არის ღმერთი, მაგრამ ჩვენ რა? დარც არაფერი. ჩვენ ვერასოდეს გვექნებოდა მასთან კავშირი და ჩვენ ვერასოდეს ვერ მივწოდებოდით ღმერთს და ყოველთვის ვიქნებოდით ჩაკირულები, ჩაკეტილები აი ამ ქმნილ სამყაროში, რომლისაგან გაღწევის უნარი არ გვექნებოდა. ვიღაცა იკითხავს, როგორ კაცო ადამიანს ხო სულიც აქვს, აი სული რომ ამბოლა სხეულიდან ის სული გაცდება ამ მატერიას, კი ბატონო, მატერიას გაცდება, მაგრამ ქმნილებას ვერ გაცდება. სული ქმნილება ისევ როგორც მატერია და ღმერთის წინაშე მატერია იქნება ეს თუ სული, მატერიალური სამყარო თუ სულიერი სამყარო პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს ერთიც და მეორეც მატერიალური სამყაროს, ნივთიერი სამყაროს, ანუ და სულიერი სამყაროს, ანუ ის ფორმები, სიცოცხლის ანგელოს რო გააჩნია ადამიანის სულს, უსასრულოდ შორს არის ღმერთისაგან, იმიტომ რომ ღმერთი სამყაროს მიღმერია და სამყაროში გულისხმება როგორც მატერიალური სამყარო, ისე სულიერი სამყარო. ამიტომ ყველა შემთხვევაში ადამიანი ამ ჩაკეტილ წრეში აღმოჩნდებოდა და არის რა ღვთის ხატება და მსგავსება და აქვს რა უსასრულო არსებობა და შემოქმედებითი უსასრულო პოტენციალი, ყოველთვის იქნებოდა დაუკმაყოფილებელი, ვერასოდეს ვერ მიაღწევდა იმას, რომ ის ყოფილიყო ბედნიერი აწმყოთი, ყოველთვის ის ბედნიერებას ხვალინდელი დღისათვის გადადებდა. ამდენ იმიტომ ვისაუბრე, რომ ის რაც თავში ვთქვი, ის კიდევ ერთხელ ჩემი თავისათვის გამესაბუთებინა, მეჩვენებინა საკუთარი თავისათვის, რომ ჩვენი სიხარულისა და ბედნიერებაც და საერთოდ ჩვენი არსებობის, ადამიანური არსებობის არსი არის მხოლოდ იესო ქრისტე. რამე თუ იესო ქრისტე ერთდროულად ღმერთიც არის და ადამიანიც და როცა ძეღმერთმა, აი სწორედ ამ ტრანსცენდენტულმა სამყაროს მიღმიერმა ღმერთმა ადამიანური ბუნება თავის თავში მიიღო და ამ ადამიანური ბუნების გაგრძელება და გავხადათ ეკლესია არის იესო ქრისტეს ადამიანური ბუნების გაგრძელება, ხო? აი აქედან გამომდინარე ჩვენ უკვე ღმერთთან ზიარების შესაძლებლობა მოგვეცა და სწორედ ამიტომ წერია გაგახსენებთ კიდევ ერთხელ სახარებაში არსებულ სიტყვებს, რამე თუ სული წმინდა ჯერ არ იყო მოცემული ადამიანებისათვის, რადგან იესო ჯერ არ იყო დიდებული და იესო ქრისტე ჩასახვისთანავე ყრმობიდანვე და დედამიწაზე რო ცხოვრობდა, იქიდანვე იქ ღმერთკაცია და მისი ბუნება გამხთობილია, მაგრამ холод амаглების შემდეგ აღდგომისა და ამაღლების შემდეგ როცა იგი დაждდა მარჯვენით ღვთისა და მამის, ანუ როცა იესო ქრისტეს, ანუ ზოგმერთის ადამიანური ბუნება ყოვლადწმინდა სამების წიაღში ავიდა და იმყოფება, холод მას შემდეგ მოხდა ადამიანური ბუნების სრული განღმრთობა და აი ამ სრული განღმრთობა, სრული განღმრთობა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ნიშნავს რომ იესო ქრისტეს ადამიანური ბუნება არის სრულად განხთობილი, ესე იგი ადამიანი გახდა ღმერთი. ღმერთი გახდა ადამიანი იმიტომ, რომ ადამიანი გამხდარიყო ღმერთი, ეს მოხდა იესო ქრისტეში და სწორედ განხთობილ, სრულ განხთობილ ბუნებას გვაძლევს ევქარისტიულ საიდუმლოებაში უფალი. და ჩვენ თავისი სხეულის გაგრძელება ხვდის და გვაძლევს შესაძლებლობას მარადიულად ღმერთთან ყოფობისა და განხთობისა. ანუ ადამიანი არის არსება, რომელიც მხოლოდ ღმერთობით დაკმაყოფილდება. თუ არ გახდები ღმერთი, ვერასოდეს ვერ იქნები ბედნიერი. ფაქტობრივად ჩვენ რომ მოვედით ეკლესიაში, ჩვენი მიზანი ღმერთობაა. ჩვენ რო ვიღაცა მკითხოს, რატო ხარ ეკლესიაში, ჩვენ უნდა უპასუხოთ. ეს არ არის კორექტული მესმის, ჩვენ უნდა უპასუხოთ და ესე უნდა ამგვარად უნდა წვალობდეთ, იმიტომ რომ ადამიანი თუ არ გახდება ღმერთი, ესე იგი იღუპება და ჩვენ ვხედავთ რომ არა ვართ ღმერთები და ესე იგი ვიღუპებით. ამიტომ ჩვენ გვჭირდება მხსნელი იესო, რომელიც იესო მხსნელს ნიშნავს და ჩვენ ვპასუხობთ რომ გადავრჩე, რომ არ წავწყმდე, რომ ჩემში არსებული ჯოჯოხეთი არ რეალიზდეს ჩემთვის მარადისობაში, ესე იგი რომ გადავრჩე, ანუ ვცხონდე იმიტომ ვარ ეკლესიაში. მაგრამ სობრივად ცხონება ღმერთობას ნიშნავს. ამიტომ რა თქმა უნდა სწორი იქნებოდა საღვთისმეტყველო თვალსაზრისით, თუმცა ქრისტიანული თვალსაზრისით არაეთიკური, რომ გვეთქვა, რომ ეკლესიაში რატო ვარ მე, რატო დავწე ქრისტიანული ცხოვრება, იმიტომ რომ ღმერთი უნდა გავხდე. ღმერთი უნდა გავხდე.
Magram es ce შეიძლება ასე არ თქვათ, მაგრამ უნდა ვიცოდეთ. Ესე გვასწავლიან წმინდა მამები, ესე გვასწავლის ჩვენი უფალი იესო ქრისტე. Ღმერთნი სამეხარ, ჩვენ ღმერთნი უნდა გავხდეთ და ეს ამბიცია არა, ეს არის რეალობა. Ის პოტენციალი, რომელიც ჩვენში დევს და ჩვენში ძევს, სხვანაირად. Შენ ვერასოდეს ვერ გახდები ბედნიერი, იმიტომ რომ ყოველთვის დაუკმაყოფილებელი გექნება შენი გაუმაძღარი უფსკული, რომელსაც ადამიანი ქვია. Esetat șocuna ce ghmert. Amitom ჩვენი სიხარულის ერთადერთი ბედნიერების ერთადერთი იმედის ერთადერთი წყარო არის იესო ქრისტე. ჩვენი ცხოვრების აზრი არის იესო ქრისტე. Amitomაც არის რომ ჩვენი გული აი პავლე მოციქული უბრალოდ ჩვენს გულში არაფერი დავიდევ გარდა იესო ქრისტეს ისი ჯვარცმულის აი ესე უნდა ვიყოთ. Amitom არის პავლე მოციქული ამბობს მე კი აღარა ვარ ცოცხალი არამედ ჩემში ცოცხლობს იესო ქრისტე. გასმით ვისაც სული ქრისტეს არ აქვს იგი არ არის მისი. Როგორ გზა აქეთკენ ისო როგორი უნდა იყოს ამასაც პავლე მოციქული მეუბნება რომ ქრისტეს წყლულებს ვატარებ ქრისტე ქრისტე და ქრისტე სხვა არაფერი სხვანაირად ჩვენ ადამიანები ვერ ვიქნები. Სხვანაირად ჩვენ ბედნიერები ვერ ვიქნები. Ამის გააზრება, ამის განცდა უნდა მოხდეს ჩვენში და ჩვენი არსება აღისოს ამ იმ სიდიადით, რომელსაც ქრისტეს მიერ მოცემული მადლი ქვია და ჩვენი ცხოვრება უნდა გახდეს, რასაც საღვთისმეტყველო ტერმინი რომ არის ქრისტოცენტრული. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი ბაგეები თუ არ ამბობენ, არ ახსენებენ ამ დიდებულ სახელს, ყოველთვის უნდა გულისხმობდნენ, ხოლო გული ყოველთვის ავტონომიურ რეჟიმში უნდა ცემდეს და თან ამბობდეს უფალო იესო ქრისტე, უფალო იესო ქრისტე, უფალო იესო ქრისტე. ღმერთმა მოგცეს სიბრძნე, რომ აი ეს ყველაფერი არა უბრალოდ თეორიულად გავიაზრო, არამედ ეს ყველაფერი ჩვენი გახდეს და ჩვენ გავხდეთ ვითარცა მართლაც მოწაფენი და ერთგულნი ქრისტესი, მისი საქმის გამგრძელებელი. რითი? ჩვენი აი არსებობით. ქრისტიანი თუ ის მართლა ქრისტიანია, უბრალოდ რომ არის, ხმასაც რომ არიღებდეს. ის არის ამ მადლის მატარებელი. ეს მადლი სხვათა გულის მიერ იხილვება ვითარცა ნათელი და მრავალი ადამიანი იწყებს მერე ზეციური მამის ძიებას, თავის ჭეშმარიტი სამშობლოს ძიებას. ღმერთი შეგვეწიოს და მოგცეს ძალა უფალმა, რომ ქონოდეს ეს ხედვა სწორი ჭეშმარიტი და მაშინ ცხოვრების საზრის დავინახავთ და როგორც ბიძინა შალვა და ელიზბარი არ შეუშინდა ამას სოფლის დატოვებას და საშნელ ტანჯვაწამებას, იმ საშნელ ტანჯვაწამებას, რომელიც ბიძინამ განიცადა, როგორც როცა ის ასო-ასო დაჭრეს ცოცხალი, რომ ქრისტე უარეყო და მან არ უარყო ქრისტე, როცა მხოლოდ სხეული, ანუ ტანი და თავიღა დარჩა და ყველა კიდური მოკვეთილი ჰქონდა, იქ ჯერ კიდევ ლოცულობდა და უფლის სახელი მის ბაგეებზე, ანუ რას ნიშნავს, მის გოლში ქრისტე იყო მხოლოდ და ამიტომაც შეძლო ეს საოცარი გმირობა და მარადიული სიცოცხლე დაემკვიდრა ყოვლად წმინდა სამების სიახში. შეგვეწიონ წმინდა მოწამენი და კიდევ ერთხელ დაგვენახოს, განგვეცადოს, გაგვიაზრებინოს თუ რას ნიშნავს, რომ ვართ ადამიანები. ადამიანობა ნიშნავს, რომ შენი ცხოვრების საზრისი, სიცოცხლე, იმედი, ბედნიერება და ყველაფერი იყოს განკაცებული ღმერთი უფალი ჩვენი იესო ქრისტე. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.